სამედიცინო საკითხებზე არაერთხელ ვისაუბრია, მათ შორის გულის პრობლემებზეც, მაგრამ რა კავშირი შეიძლება იყოს პირის ღრუს ჯანმრთელობას, ჯანსაღკბილებს, მოვლილ კბილებსა და გულის დაავადებებს შორის? თუმცა არსებობს მთელი რიგი კვლევები, რომელიც აი ამ ურთიერთკავშირზე საუბრობს. Da, ჩვენ მოდით მოვიწვიოთ ახლა ჩვენი სტუმრები და მათთან ერთად განვახცოთ ეს თემა. ჯოენის საუნივერსიტეტო კლინიკას წარმოადგენს ნინო ჯანაშე, რომელიც გახლავთ მოზრდილთა კარდიოლოგი. Ის გვიერთდება სტუდიაში ჯოენის კლინიკიდან და ასევე მაცაცო ქვარცხავა, რომელიც გახლავთ MQ Dental კლინიკის ხელმძღვანელი ექიმი, სტომატოლოგი. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან საინტერესო და ცოტა ისეთი უჩვეულო რაკურსია, ასე ვთქვათ, ხო, ამ თემების კბილები, ჯანსაღი, ასე ვთქვათ, კბილები, პირის ღრუს ჯანმრთელობა და გულის პრობლემები. ეს მართლა შეიძლება იყოს ურთიერთკავშირში მჭიდროდ ერთმანეთთან? დიახ, რა თქმა უნდა. მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, მადლობა ზუსტად მოწვევისთვის. Პირის ღრუს ჯანმრთელობა მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ზოგადად ჩვენს ჯანმრთელობაზე, განსაკუთრებით გულ-სისხლძარღვთა სისტემის ნორმალურად ფუნქციონირებაზე. ის ბაქტერიები, რომლებიც იწვევენ პირის ღრუში მიმდინარე მწვავე თუ ქრონიკულ ანთებით დაავადებებს, შესაძლებელია პირის ღრუდან მოხვდნენ სისხლში და სისხლის მიმოქცევის სისტემის გზით მთელს ორგანიში, მათ შორის გულშიც და თავის ტვინში. ეს ბაქტერია, როდესაც ხდება სისხლში, ამის შედეგად ჩვენი ორგანიზმი რთავს გარკვეულ თავდაცვით იმუნურ რეაქციას, რის შედეგადაც ხდება ამ ბაქტერიის წინააღმდეგ ბრძოლა და ის ცდილობს, რომ გაანადგუროს ეს ბაქტერია, რათა არ განვითარდეს შემდგომ დაავადებები. თქვენ რომელ ბაქტერიას გულისხმობთ? გაფუჭებულ კბილში, რაც გროვდება, თუ უბრალოდ ჰიგიენას თუ არ დავიცავთ? როდესაც უკვე პაციენტს აქვს პირის ღრუში არსებული ქრონიკული ანთებითი პროცესები და ეს არის პათოლოგიური ბაქტერია, შეიძლება იყოს სტაფილოკოკული ბაქტერიები, სტრეპტოკოკული ბაქტერიები, განსაკუთრებით ძილების პრობლემები, პარადონტიტები, როდესაც გვაქვს პარადონტიტები, როდესაც გვაქვს ხრთლის ანთებები, გინგივიტები და აი ესეთ მდგომარეობაში, როდესაც უკვე გვაქვს პრობლემა პირის ღრუში, ქრონიკულად მიმდინარე პრობლემა, ამ შემთხვევაში შესაძლოა წლების განმავლობაში, თუმცა გრძელდება, რა არის აუცილებელი, მაინც ამან წლების განმავლობაში იყოს, შეიძლება ეს გრძელდებოდეს საკმაოდ მწვავედაც და ერთი კვირის ფარგლებშიც იმდენად მწვავე იყოს პრობლემა, თუ ამის არ ხდება ამის მოვლა, ამ შემთხვევაში შესაძლებელია ეს ბაქტერია გავრცელდეს სისხლში. ახლა ჩვენ ხედავთ მაგალითად ასეთ მონაცემს, რომ პარადონტიტი სამჯერ ზრდის ინფარქტის რისკს. დადასტურებულია, თუ პირის ღრუ ჯანმრთელი და ჯანმრთელ პირის ღრუს შეუძლია დაიცვას ორგანიზმი აბსოლუტურად ყველა ინფექციისგან. სწორედ ამიტომ, რაცა ჩვენს ჯანმრთელობაზე ვლაპარაკობთ, აუცილებლად პირის ღრუს ჯანმრთელობით უნდა დავიწყოთ ჩვენი ორგანიზმის მოვლა. Როცა პირის ღრუ სუფთა დასანირებულია და პაციენტი მოგმართავს მინიმუმ 6 თვეში ერთხელ სხვადასხვა პროფილაქტიკურ ღონისძიებებზე, წმენდა იქნება თუ დათვალიერება, შესაბამისად ნაადრევად ხდება ყველა იმ დაავადებების და ყველა იმ პრობლემების აღმოჩენა, რაც შემდგომ ამ გართულებებს, რაზეც ჩვენმა კოლეგამ მილაპარაკა, იწვევს. შესაბამისად ჩვენ კარდიოლოგები და ასევე სხვა მომიჯნავე სპეციალისტები თანამშრომლობთ იმისთვის, რომ დროულად მოხდეს. სტომატოლოგია სწორედ ის ნაწილი არის ჩვენი ორგანიზმისა და ის საკითხებია, რომელთაც ხდება მოგვარება ამ სხვადასხვა პრობლემებში. თქვენ როცა მოვლილ პირის ღრუზე საუბრობთ, აი კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, ეხა ეს თითქოს ყველამ ვიცით, ეს თითქოს ესეც უნდა იყოს, ხო, მაგრამ მაინც ყოველდღიურად და როგორც ჩანს, ამის შეხსენება ადამიანებს არ გვაწყენს. აი რაზე ვსაუბრობთ, როდესაც თქვენ ახსენებთ მოვლილ პირის ღრუს? ექიმთან ვიზიტი მოდით გვერდზე გადავდოთ, აი ყოველდღიურობაში. აუცილებლად ჰიგიენა, რომელზეც არაერთხელ გაჟღერებულა და გვილაპარაკეთ. ჩვენი ყოველდღიური რუტინა, რომელთაც ვართ დაკავებული, საღამოს სწორი ჰიგიენა, ჰიგიენა, რომელსაც ჩვენი ექიმი სტომატოლოგი გვაკვალიანებს, ამაზე არის სტანდარტული ჰიგიენა, არიან ადამიანები, მაგალითად იგივე პაროდონტიტი, რომელიც არის გამომწვევი სხვადასხვა სისხლძარღვთა დაავადებების და კიდევ სხვა პრობლემების, ზუსტად პაროდონტიტის ტიან პაციენტებს სუ სხვა ჰიგიენა ჭირდება. ჭირდება დამხმარე საშუალებები, ჭირდება კელთა შორისი ჯაგრისები, ჭირდება ირიგატორები, ფლოსები და სხვა დამხმარე საშუალებები. ესეთი პაციენტი აუცილებლად ერთხელ მე ვექტორი თუ არ გავიკეთე, აუცილებლად ვიცნობთ ჩვენს პირის ღრუს კარგად. დიახ, ანუ არიან პაციენტები, ვისაც უბრალოდ 6 თვეში ერთხელ პროფილაქტიკური წმენდაზე მოსვლა სრულიად საკამარისია იმისთვის, რომ ჯანმრთელობა შეინარჩუნოს პირის ღრუსი და ჩვენ ვთქვათ, რომ ეს პირის ღრუ ჯანმრთელია, თუმცა არიან პაციენტები, რომელსაც 3 თვეში ერთხელ ჭირდება სხვა დამხმარე საშუალებები და ამას სწორედ ექიმი სტომატოლოგი განსაზღვრავს, თუ როგორი ტიპით უნდა მოხდეს სრულფასოვანი ჰიგიენა. რა თქმა უნდა, სტანდარტული ჰიგიენა ყველასთვის ცნობილია, როგორი წრიული მოძრაობებით, ყველთაშორის ჯაგრისებით, თუმცა თუ დაავადებულია პირის ღრუ და გვაქვს აქვს ეს შეიძლება პირიქით იყოს გამავრცელებელი
am bacterie. Auzi, bă, magali, te-ai tăcut când ai văzut logazia la perecul, tu magano, elementarul, pneumonia, te-ai adgenil, ești bacterie, vrem lebit, pneumonia, sicu, sorit paradontit, iani, pacientii spezu și are jedna, pa, iani, pita pe cap și rebia, se va, sorit deschid, iar fa mi guiti, te-ai simt, zile, sorit deschid, iar smola, talia, nici nu l-o, nici tu sani rebulia, pe lisul, ce-aș fi guzat, patru geam, te-ai văzut, sorit, dacă te-ai simt, raza, da, facte, sahe, ce rezinis factoria noastră, drăsul de sat, are rispolum de geam, teli, piris, grușe, Levarul s-a recerezit. Ușa gamoheneba, ihos, hos, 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 Rețuiș procesul de aris. Rețuiș ce un weekend ușacro să rețuiș. Dacă rețuiți cam vast imuli rețuiți nerțuiș cam opas nerțuiș care rețcau să bacterii și să vom am tot să zrisit. Igi nați lobrii dăm chmare aris. Mi știți rău. Ei zosi nade bine. Magra. Deci obiect cali gama gama weekend. Am gama mi subtau te ca uica cot cumila. Tumta igi dăm chmare ditule. Bate chel șemșle o tari ditule. Tumta gătșe tu alări chel unuri construcție. Bine. Da. Da. Mindu da mi-ți coro, el a zemnișne lovania, uamravi probleme, magazinat, mi-e ragat, circo alivit, conda, da, rob mi vedi, da, rob mașukevne, sulet, hua propilis, clinica și, da, mi-e curevne, da, idza, ba, efti calbatoni, mere, mi-e ore calbatoni, mă uit, da, mere, mi-e same, da, da, mi-e curebe, ne se, se, da, mi-e uit, da, arașeule, brui, marina, lumidze, rob, mi-e mat, scoro, da, ișalet, araperi, midi, Paradu, da, zaveți ce mecim, da, gavi că te da, imțu ce gacra, anu, rogorski, ai, șeile, bragați, iho, sarmo, nakmi, da, fermi, hote, da, ikragața, șegeșin, de schau, procedura mezei, sadzi, si, iho, spiris, gru, el a prisat, si, umete, șem, hove, si, ari, spiris, gru. Da, sunt atât de profilactic, urigonici, e pepi, ca ne pierbe, si, mese, troule, tehte, benica, ahmocene, schau, de schau, program, da, didi probleme, bistro, armohte, da, uite, ce ne-am gândit. Dacă cardiologistul este mic, dacă rogut și armoțește, este homoulod, nu-l gomarovași. Ati Adamiani, te-ai schralbat, verde, ușop, sunt gulituși, ușop, eșelba, eris grudan, modiodes. Da, tu când ai diagnosticat, erau itzreba. Pirda pe ruca și rept, tu când ai eris grus, da, pirda pe ramot, smep, eris grus, eșelba, eris grus, cam un soi mizazitu, rogur hteban. Oamenii cardiologi mai itzisro, eris gruari, estetic, didigam sa zgruali. Mai titis o erbze, recolis și ceilalți bai osa helis, asta e pe care titis o erbze, asta e iar se greț o depuli splinterizazia nebe hemoragie, pe romeli se hte bai hici și șerci obisim scausi, bat ara haze biari, spunce tau pe haze pe chile biscuiș magram, samțu harod, de suc, realis șors asul pormepși. Sați că se tabze rodus, sați pacient, sați că se tigaur, cu evelit heleba, am șam tova și hte ba u coeci usmit, ana și ceilalți bai haris tuara, infecțiuri endocarditi. Am susit că vom redamate pe culebe pe că în maciorul
bacteriologiul culebiz gan sa sva echocardiografiul culeba, da, am șem de gindeba, tu cu sarcoleb ze guac problema, car se bulu vegetație, via nu este să-i scoți colte, viste bacterie, bis crove, via rumlebiz, am infecții și de gat vitardeba, indenat mțuave a home, e sucumari soba rum și idluba ramo de nimetra și schilat, let aluri și de gita srubes. Caci ni armul din dinare obas. Ho, ai informații, situația are să o desați cu acum să avea infecțiune de gat, pe sam suharot, am trus, e simptomatică, am denat agresiuli arare. Și o lebră din dinare obas, este somieri, schele, pe ta, ho, pe toți la cine ti-a hutit, nu zătra met nahevram, de alt pacient, pe zogati si suste, cronicul i-a hulilovi sindromi, alt agresiv, au husnelit zona și caleba, o goare diete, biscare, șeh, sahsebi schivili, da, și asta trebuie liare, scuire, biscamă, bașe, pacientul cu naubdes, strulia, schada, abate, pe zogati, virusul infecție, sa și izabam, cu naubdes, da, am uiți eu sunt. Sarkul, si se tita azia, ne bada guli, si se tim suavu, cum are soba, nu mu e, este antibioticoterapia, romeli, sari, se infecțiuri, educate, si se tim tavari, cu naubdes, da, hangrzeli, via sa, ma, druga, cu iriam, cu naubdes, sa smuit, sa sidi doze, bit intravenurat, și e izleba, e, sa, ma, si arah, ma, citez, da, pacientul, da, și e, chirurgiul, ce are, va, rad, guli, smop, sam sarkulis, ahtgenas, așet, suas, da, ne șesat, leveli, aris, chirurgiul, ce are, da, da, srupes. Amitom, zalem, nișnelovani aris, rodesa, pacienti, ce metan, modis, saici, o simptomă, bitatski, o tu sui, kit, hot, piris, ruși, arse, buli, procese, bita, amasta, netat, agminda, o nișnelovani, sunt unda, kit, hot, tu, cam pacient, ce are, buli, uahlus, arsul și rame manipulația, chirurgiul, nebatui, stomatologiul, imitor, șirat, stomatologiul, manipulație, șende, pacient, stomatologiul, nișnelov, antibioticoterapia, sta, pacient, vezi, nu ales, am antibioticoterapia, scargol, mizeze, zogger, socialul, ver xerxteba am antibiotice bishedze na da ver axexeben miqebas. Ri shemdegat, tia, hai tunda skvilis ekstraktsiis shemdeg tu stomatologi tflis saqirot rom patsientma unda miigos antibiotika terapia da es ar gas ar sheasrula patsientma in shemdegva sheizleba procesi gaghrmabdes da aman shemdgom ramodenime dghis mere gamoitsios is rtuli da sisatskhvelis sashishi daavadeba romsats infektsiuri endokarditi ezodeba. Antibiotika shir gamoqanebs meore ukidurisoba ak iksokos gachena perizgrushi da ara mar problema kide da არის, როდესაც არის ასეთი ცხელება, პაციენტებს რა თქმა უნდა ფიქრობენ რომ აქვთ რაღაც ესეთი ბაქტერიული ამ პნემონია, მსგავსი რაღაცა და იწყებენ თვითნებურადაც ანტიბიოტიკების მიღებას. თვითნებურადი ანტიბიოტიკოთერაპია შემდგომ იწვევს ანტიბიოტიკოთ რეზისტენტობას და უკვე ხდება ამ დაავადების მიმართ. პირველი სიგნალი, როდესაც უნდა მიხვდეს ადამიანი რომ სასწრაფოდ გავარდეს სტომატოლოგთან. ალბათ ეს სისხლდენა იქნებოდა თუ ასე დამისვალდით ამ კითხვაზე. პირველი სისხლდენა გრძილიდან. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე რაზეც ახლა ჩვენ მაკარდიოლოგმა მოგახსენეთ, მაიც რა თქმა უნდა არის კარიესი არის სხვადასხვა ვირუსული დაავადებები, მაგრამ მაინც პაროდონტიტი, ანუ კბილის რბილი ქსოვილის ანთაბეჭდჭერქოვანი დაავადებები არიან გამომწვევები, სწორედ ამ ყველაფრის წითელი კვალი გაქანდით სტომატოლოგთან და მას აღარ დიდი ჯანმრთელობა. მგონი სისხლდენასაც რომ არ დაელოდოს და თუ არის ამის საშუალება რომ წელიწადში ორჯერ. ბევრად ამაღლებულია ვიდრე ანუ ამ წლებთან ერთად ჩემი პირადი სტატისტიკითაც ბევრად უფრო მაღალია იმის კულტურა რომ მივიდეთ სტომატოლოგთან გავიდეთ მაინც და მაინც მაინც გასწრებს სისხლდენას. აუცილებლად და ეს არის ყველაზე კარგი დაცვა ჩვენი ორგანიზმის იმის რომ ვიყოთ ჯანმრთელები და პირველადი ჩვენ გვაქვს შეხება და პირველ ნიშნებთან ნიშნებს ჩვენ აღმოვაჩენთ ხოლმე პერისკოპში. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. საინტერესო იყო ალბათ ბევრი რამ ჩვენც აღმოჩენა იყო, აღმოვაჩინეთ თუ როგორ კავშირში არის სხვადასხვა დაავადებასთან და მათ შორის გულის გართულებებთან ჯანმრთელი, მოვლილი პირის ღრუ და გისურვებთ ყველას, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობას უღრმესი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ნინო ჯანაშია, რომელიც გახლავთ მოზრდილ კარდიოლოგი ჯოენისა უნივერსიტეტო კლინიკიდან და ასევე MQ Dental კლინიკის ხელმძღვანელი ექიმი სტომატოლოგი მაცაცო ქვარცხავა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, შევისვენოთ რამდენიმე წუთით და მაყურებელს დავბრუნდებით მესამე ძალიან საინტერესო ბლოკით. დროებით გემშვიდობით.